დაყარეს, თორ ხალხი გადავარდებოდა მანქანა. მოიცა ესე ეს გზა მიდიოდა. ალია, ბულვარი გაკეთებული. და ფაქტურად მოკე ბონადირეს და მოკე ზაუკეთეს. დაკონტესე იყო მაგრამ კრედიტი თაკეთებდა? მოწვის ბანკი და ესეთ მსხვილი პროექტები ხო მაგა. ეს ხო ბიუჯეტში საფ. ეს მეკანე. ყველა ის მნიშვნელოვანი პროექტი, რომელსაც კეთილდღეობა უნდა მოეტანა ჩვენი თანამოქალაქეებისთვის, გაჩერებული. ეს ადგილი ძალიან სიმბოლური ამ კუთხით, მოდის გზა, რომელიც წყდება პირდაპირ აქ. ესა აქ უნდა აშენებული იყო ხიდი, რომელიც ბათუმს დააკავშირებდა ძველ სამხედრო პოლიგონთან. ეს არის დაახლოებით 300-350 ჰექტარი ტერიტორია, რომელიც ბათუმს ახალ განვითარებას შეძენდა. ხისთან დაკავშირებით გეტყვით, ისევ და ისევ აი უნიათოდ გაკეთებული პროექტები, როდესაც არსებობდა და წინასწარი კვლევები არ არსებობდა, ზუსტად აი ეს ჭოროხის დელტა თვითონ, სადაც ჭოროხის ზღვას ერთვის. იქ არის განსაკუთრებული ეკოლოგიური ადგილი, სადაც მიგრაცია ხდება ფრინველებისა, ისევ თევზთან დაკავშირებული პრობლემია. მსოფლიო ბანკი მაგაში ჩართულია, ეს პროცესი არ დამთავრებულა.